ზაგიო, მოგესალმებით მესტიიდან. ულამაზეთ მესტიაში ვიმყოფები, სადაც იმართება გემო ფესტი. ძალიან მიხარია, რომ მე მომიწია აკყოფნა და საოცარი ამბები მელოდება წინ მეც და იმ ადამიანებსაც, ვინც არიან ჩამოსულები მესტიაში. ესე იგი, საოცარი საჭმელები იქნება დღეს აქ, როგორც ვიცი, იქნება ესეთ ქართული საჭმელი, ოღონდ უფრო თანამედროვე ვერსიები და ძალიან საინტერესო იქნება ამის დაგემოვნება და ასევე იქნება კონცერტები და მოდი ხა წავიდეთ, ვიპოვოთ ორგანიზატორები და უფრო დეტალურად გავარკვიოთ, რას უნდა ველოდოთ აქ. მაგრამ ისე ვარ მესტიაში, როგორც ფესტზე, როგორც შენ თვით და როგორც დაუპირდით ჩვენს მაყურებელს, აქედან მივაწვით უფრო დაწყილებით ინფორმაცია. აქედან შეიძლება განწყობა, მინდა რომ ალბათ იგრძნობა განწყობა, კაცი შანსად რა ხდება. არაერთთვის მუშაობამ, ეს ვთქვათ, ნერვებმა და სიხმა და ოფმა გამოიღო ძალიან კაი შედეგი და ანუ გონი რაღაც ისე ვთქვათ, სვანურ კულინარიას ვეხმარებით ცოტა წინ წავიდეს და ქართულ ზოგადად კულინარის კულტურას და ნუ სვანური კულტურა მეტყვით ძალიან საინტერესო არის. ძალიან ბევრი კაი რაღაც მოიფიქრეს ახაურებმა, ჩვენ ძალიან კარგი თანამშრომლები ჩვენთან და ჩვენ ძალიან მოგწესრიგეთ საშუალებრივ დახმარებოდით, მიიღეს ყველაფერი ჩვენგანაც შეიძლება მიიღოთ, ჩვენც მათგან ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლეთ და უკვე ძალიან გვიფარია რა. კონცეფციაც რო უთხრათ ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ ვიცი რომ სვანური ფესტის არსი, გემო ფესტის არსი არის ის რომ პირველ რიგში ახალი გუნდა. იმიტომ რომ რაც იციან ყველა კარგად ტრადიციული რა. ლამაზ გადაიფინა. რაც ქართველებმა ვიცით, ვიცით კარგად, ეხლა დრო არის რაც ვიცით კარგად გადავთ გვერდზე, შევინახოთ, გაუფრთხილდეთ და სულად ახალი შეგვიმართოთ. და მოცემულობაც იგი ყო აქვს ტრადიციული კერძე და გვაქვს კერძებიც არის სრულიად ახალი. და სვანური რაღაცა. სვანური, ვიცი რა, მე ეგეთი ლოგიკით ვარ რომ რაკი თუ სვანია ან სვანეთში ცხოვრობს და აკეთებს ქართული და სვანური გემოს დაარმატის ხონა კერძს, ის კერძია და ახალი სვანური კერძი. შვენიერია. ზანგან ჰორიზონტებს ახალს ესე თქვა. კი, ძალიან მაგარი განწყობარი ფანტასტი და ასე ვიცი რომ კონცერტებიც არის გაგიგია. გამიგია ეს. მოგივიდა რა მომივიდა. კი, ორი შესანიშნავი ბენდი, ორი მე ორი შესანიშნავი დიჯეი, მე ძალიან კარგი გარემო გვაქვს მუსიკის გარეშე, კარგი კულინარია გამოდის და კარგი კულინარიის გარეშე. ახლა მე ამ კარგი გართობა, კარგი ფესტივალი, ხარისხიანი მუსიკის გარეშე შეუძლებელია და მე მგონია ავარჩიე თვითონ ყველაზე ნაღები, რაც შეიძლება დაგვერჩი, ეგრე მგონია მე. ნამდვილად, ძალიან დიდი მადლობა. ერიკი, მე მადლობა რომ ვაქარდა, გაერთეთ და რა ვიცი, მოკლედ შეიწოვე აკაურობა. ჩამს ჭამე, ყველაფერი ისე ჭამა შემეძლო. მე ფელამუში ჭამე. ჭამა ფელამუში ჭამე. ეს ბენზინში რა ჭამე ყველაფერი. კი, მე მოემზადე უკვე. და მციუა. დიდი მადლობა გაზრებისთვის ასეთ ხინვაში. კიოსალს მეორე ახალს